დღის განმავლობაში ხანგრძლივ მაჯდო მამანდგომამ შეიძლება მტკივნეული გახადოს თქვენი სხეულის ქვემო ნაწილები. იმისათვის, რომ თავიდან აიცილოთ ან შეამცირდეთ ტკივილი და დაძაბულობა, სცადეთ შემდეგი დაჭიმვები. პირველი. დაჭიმვის შესასრულებლად მიიტანეთ მუხლი მკერდთან ახლოს. დაიხმარეთ ხელები, რათა მაქსიმალურად მიაახლოვოთ თეწო. ეცადეთ გამართული იყოთ ზურგში და არ დაიხაროთ წინ. წელის ქვემო ნაწილსა და დონდულების ზემო არეში იგრძნობთ დაჭიმულობას. ასეთ პოზიციაში გაჩერდით 30 წამი. მოდუნდით და დაუბრუნდით საწყის პოზას. გაიმეორეთ იგივე მეორე ფეხით. მეორე. განთავსდით სკამის კიდეზე. დაჭიმეთ ცალი ფეხი ისე, რომ ქუსლით იატაკს ეხებოდეთ. გადაიხარეთ წინ თეძოსკენ ისე, რომ იგრძნოთ დაჭიმვა თეძოს უკანა ზედაპირზე. ეცადეთ ზურგი გეჭიროთ სწორად. იყავით ასეთ პოზიციაში 30 წამის განმავლობაში. მოდუნდით და დაუბრუნდით საწყის მდგომარეობას. გაიმეორეთ იგივე მეორე ფეხზე. მსგავსი დაჭიმვების დროს გამოიყენეთ სკამი, რომელსაც არ აქვს გორგოლაჭები. ასე უფრო უსაფრთხოა. ისუნთქეთ ღრმად და თავისუფლად. გაჭიმვების შესრულებისას შესაძლოა იგრძნოთ წნევა. ხოლო თუ იგრძნობთ ტკივილს, ესე იგი ზედმეტი მოგივიდათ.